პირველად ბოლო წლების განმავლობაში ცენტრალურმა მთავრობამ შიდა ქართლის გუბერნატორის პოსტი გორელს ჩააბარა. შიდა ქართლის გუბერნატორის ვინაობა დღეს დილით გახდა ცნობილი რეგიონის პირველი პირის პოსტზე პრემიერ-მინისტრმა მამუკა ბახტაძემ გიორგი ხოჯევანიშვილი წარადგინა. 33 წლის გიორგი ხოჯევანიშვილი 2011-2013 წლებში საქართველოს სასჯელ აღსრულების პრობაციისა და იურიდიული დახმარების საკითხთა სამინისტროში მუშაობდა. ეკავა საგარეო ურთიერთობათა დეპარტამენტის უფროსის პოსტი. შიდა ქართლის გუბერნატორის პოსტი 26 ივლისამდე აკაკი მაჭუტაძეს ეკავა. შიდა ქართლის წმუნებულის პოსტზე წარმოგიდგენთ გიორგი ხოჯევანიშვილს. ის ბრუნდება სახელმწიფო სტრუქტურებში კერძო სექტორიდან. ის დღემდე იკავებდა თანამდებობას კომპანია მაქტიკომში. მას აქვს საერთაშორისო ორგანიზაციებთან და ადგილობრივ არასამთავრობო ორგანიზაციებთან ურთიერთობის მნიშვნელოვანი გამოცდილება და ამავე დროს იყო ვენეციის კომისიის წარმომადგენელი სახელმწიფო საკონსტიტუციო კომისიაში.